ინგა, სამსახურში მივდივარ და უცებ ყავა მომიდუღე რა. მოვადუღე მანდ დევს. გაახილე თვალები მიკერილი რო გაქვს. ერთი ყავა მეც მომიდუღე ინგა. ინგას მოგვცე მე შენ. დალიე გოგო ეგ ყავა შენ კიდე გაცივდა. ხო, დავლიო, ფლიპმენს ვთამაშობ. დავრეგისტრირდი მეილით და ეხლა შევედი. რეიტინგი უნდა ავწიო. რეიტინგი კი არა, თმები აიწიე შუბლიდან და გამოაჩინე. ლამაზი შუბლი გაქვს შენ, მე მგავხარ მაგით. აბა ნაგავს ვინ გაიყოლებთ? აჰა, ახსენე ნაგავი და ყრუბდებიან ეგრევე ორივე რა. აუ, სულ ნაგავს მატან მე. ჩემი კლასელები სკოლაში რომ მოდიან, დედები სენდვიჩებს და წარმატებებს ატანენ. მერე მეც ხო გატან ომარიკო, აი სენდვიჩი და წაიღე. აუ, ჩემი სენდვიჩი იყო, რატომ მიეცი? აბა არ გვეკონტაქტები შენ და არც მაგის შემჭმელი არ იყავი. აუ, რა გავაკეთო, ძალიან მაგარი პრიზებია ფლიპმენში ყოველი კვირის ბოლოს. უნდა მოვიგო. Galaxy Buds 2, Galaxy Z Flip 5 და კიდე ბევრი რაღაცაა. ჩემი ყავა სადღაა? წავედი მე სკოლაში.